Ipotekita da mevakhsheebisgan dazerebulta gaertianeba kveqnis mashtabit gamosakhlebebis shecherebas da moratoriumis gamotsxvadebas moitqos. Advokatebis motkhovna mevakhsheebisgan dazerebulta gansakhlebis protsesis shecherdes, vidre sagamozebo uqeba moklevas ar daasrulebs. Matiot kmit asobit mevakhshis tsinaagdeg prokuratura sisxlis samartlis sakmestan dakavshirebit gamozeba daqebuli aqs ipotekita da mevakhsheebisgan dazerebulta gaertianeba Strasbourgshi gasakzavnat sakartvelos tsinaagdeg საერთო სარჩელსაც ამზადებს. Შეგახსენებთ, გაერთიანება უკვე რამდენიმე თვე ამტკიცებს, რომ მევახშეებმა ბინის მფლობელებისგან ფულის სესხების სანაცვლოდ ბინები გადაიფორმეს და ნასყიდობა გამოსყიდვის ხელშეკრულება მოტყუებით დაადებინეს. ბალის დაბრუნების შეთავაზების მიუხედავად კი ისინი ბინებს ყოფილ მეპატრონეებს უკვე აღარ უბრუნებენ. აღსრულების ეროვნული ბიურო აცხადებს, რომ სასამართლოს გადაწყვეტილებას შეასრულებენ, კომენტარს მორატორიუმის გამოცხადებასთან დაკავშირებით ჯერჯერობით არ აკეთებენ. Самар Сагамодзе процедурები მიმდინარეობს პარალელურ რეჟიმში შემოსავლების სამსახურმა დაიწყო ჯარიმების გამოწერა უძრავ ქონებების ჩაუთვალეს დაზარალებულ ადამიანებს გაყიდულ უძრავ ქონებებად ეს ცალკე პრობლემა არის ახალი პრობლემა და კიდე ასევე აღსრულების ეროვნული ბიურო განაგრძობს გამოსახლების პროცედურებს გვინდა მოუწოდოთ როგორც იუსტიციის სამინისტროს ასევე ფინანსის სამინისტროს შემოსავლების სამსახურს და აღსრულების ეროვნულ ბიუროს რომ გამოცხადდეს მორატორიუმი ეს არის ჩვეულებრივი ნასყიდობა და გავყიდე ვიყიდეს პრინციპით ადამიანები ჩვეულებრივ ბატარიას სასესხო ურთიერთობაში პროცენტის თანხას რომელსაც იღებენ ეს ადამიანები იღებენ ეს ეგრეთ წოდებულ ხელზე და ქეშა და არა ჩარიცხვებით მაგრამ არსებობს რამდენიმე кейში სულსად რო ჩარიცხვების მეთოდით ხორციელდება ამ პროცედურების გადარჩენა სულსად ეს არის თავარი მტკიცებულება თუნდაც ერთი ჩარიცხვის ქვით არის კი საკმარისია რომ გამტკიცოთ ჩვენ სასამართლო დარბაზში რომ ეს ადამიანები არიან სასესხო ურთიერთობაში